ახალციხეში ძველი ელექტროგანათების ბოძების ახლით ჩანაცვლება დაიწყო. ქალაქის შემოსასვლელიდან გასასვლელამდე ახალი LED-ტიპის ენერგოეფექტური განათებები მონტაჟდება. ძველი ბოძების ახლით ჩანაცვლება სკეპტიკურად უყურებენ ოპოზიციური პარტიების ადგილობრივი წარმომადგენლები. მათი თქმით, აუცილებელი არ არის მთლიანი სისტემა გამოიცვალოს. ოპოზიციონერი დეპუტატების აზრით, ელექტროენერგიის დაზოგვა ეკონომიური ნათურების გამოყენებითაც არის შესაძლებელი. ბოძებს იღებენ, ჩვეულებრივად ბოლოს შავათა შეღებილ და უკვე არსებულის გვერდზე 9 მეტრი არჩევენ და მერე იმას ძველს ჭრია. რეალურად ალბათ შესაძლებელი იყო ცოტა სხვანაირად და უფრო ფულის დაზოგვით, მით უმეტეს ესეთ სიტუაციაში, როცა ქვეყანაში კატასტროფული სიტუაცია სოციალური დაუცველობის ფონზე და ფაქტია, რომ ადგილობრივი ბიუჯეტი შემცირებულია და ასე შემდეგ. ეს ფაქტიურად ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა არის. ეს ერთი და მეორე სისტემები, რომელიც არის ქალაქში და რომელიც შეცვლასაც აპირებს, ისინი უფრო ხარისხიანია და უფრო დიდხანია ეს ვიდრე ახალი სტონდები. და სადაც ქალაქში არ არის საერთოდ განათება, გერდა რომ იგაიკეთებინა. ოპოზიციონერი დეპუტატებისგან განსხვავებით, საკრებულოს უპარტიო წევრი შალვა გოგოლაძე ფიქრობს, რომ ახალი ელექტროგანათების ბოძები სწორედ ახალციხის შემოსასვლელში უნდა დამონტაჟდეს, რადგან ვიზიტორებისთვის ქალაქი კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურითაც მიმზიდველი იყოს. მე არ მიმეჩნია ფულის ფლანგად, რამე თუ ყველაფერს თავის ვადა აქვს და ვადა ეწურება და მე შესაძლებელი ხდება ჯერ ასე რომ ვთქვა და მე პირველ რიგში ალბათ ქალაქის ის ადგილები უნდა გალამაზდეს და გაკეთილშობილდეს, სადაც უფრო მეტად ხდება უცხოელის ტურისტის თვალი. ახალი ელექტროგანათების ბოძები ცენტრალური მაგისტრალის გარდა დასახლებებშიც შეიცვლება. განათდება ჩიხები და ეზოები. ძველი გამოთავისუფლებული ბოძები გარეუბნებში ისეთ ქუჩებზე დამონტაჟდება, სადაც განათება არასდროს ყოფილა. ახალციხის მერის განმარტებით, პროექტის ფარგლებში წელს თითქმის მთელი ქალაქი განათდება. ვლადიმერ ზედგინის თქმით, ელექტროგანათების ბოძების ახლით ჩანაცვლებისთვის თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან არ იხარჯება. ამას აფინანსებს მუნიციპალური განვითარების ფონდი. სადღაც ეს დაახლოებით 2 მილიონი ნახევარი არის, ახლა უმეტესობა გადახდილია, რჩება დაახლოებით 900,000. და ეს ეტაპი, როდესაც დამთავრდება ამ მუშაობისა, შესაბამისად ჩვენს მიერ დაფარული იქნება, უბრალოდ მუნიციპალური ფონდის მიერ იქნება ეს თანხა გადახდილი. ახალციხის ქუჩებში ენერგოეფექტური განათების მონტაჟისთვის რეგიონული განვითარების ფონდი წელს 950,000 ლარამდე ხარჯავს. სულ 467 ახალი ბოძი დამონტაჟდება. განათების გარეშე ორი უბანი, რაბათის ნაწილი და ეგრეთ წოდებული აბის დასახლება რჩება. ახალციხის მერი იმედოვნებს, რომ ქალაქის მთლიანად ათვისება ახლო მომავალში მოხდება.